ახალციხის ციხეზე, რომლის ფართობით 7 ჰექტარს აღემატება და რომლის აშენების მიზანით მისი რეგიონის სავიზიტო ბარათად ქცევა იყო, მესხეთის ისტორია ვერ დატიეს. Пумас, Свочис, Дизелиса და სხვა ბრენდული მაღაზიების გვერდით საკმარისი ფართი არ აღმოჩნდა, რომ აქ უნიკალური ფონდებიც განეთავსებინათ. Ამიტომ უნივერსიტეტის სარდაფში დროებით გადატანილი საბიბლიოთეკო ფონდი და ექსპონატების ნაწილი მესამე წელია ისევ გამოკეტილია. Იქ არის ყალიჩბარდაგები, იქ არის იარაღი, იქ არის პილენძის უნიკალური ჭუჭერი, წარწელი, ანუ ნაკარგებია უამრავი. ყველაფერი არის ჩვენი მესხეთის ისტორია, ფაქტურად იკარგება თუ არ უშველეთ დროზე. მუზეუმმა დაკარგა თავის სამეცნიერო ფუნქცია. ფაქტიურად დაკარგა. რას ნიშნავს სამეცნიერო ფუნქცია? აქ ჩვენთან უამრავი მეცნიერი ჩამოდიოდა. თქვენ წარმოიდგინეთ, საქართველოსგან კი არა, მის პარლებს გარეთ. და ამ ფონდებში ისხდნენ და მუშაობდნენ. ბიბლიოთეკაში შენახული ფონდების მიუწვდომლობაზე საუბრობს ისტორიკოსი ნიკოლო ზახალკაციც. მისი თქმით, გარდა მეცნიერებისა, აქ დაცული ფონდები როგორც სასწავლო მასალა სტუდენტებისთვისაც ხელმიუწვდომელია, თუმცა მთავარი მაინც უნიკალური მასალის დაზიანების საფრთხეა. ეს არის სარდაფი და გასაგებია, რომ ზეგანაც გვახსენე, არ არის ის აუცილებელი პირობები, რომელიც ექსპონატებს შეედებათ. Ну, ცხადია, რომ დიდხანს არ შეიძლება ამის გაკეთება, იმიტომ რომ გაჩერება აქვს, იმიტომ რომ ადრეთ უკვეან ექსპონატებს თავისებურად რაღაც არის გარკვეული ექსპონატები, რომელიც გარკვეულ კოროზიას აემცირისთვის გამო რაღაც განიცდის. მუზეუმის თანამშრომლები ირწმუნებიან, რომ უნივერსიტეტის სარდაფში შენახულ მასალას საფრთხე არ ემუქრება. ეს ოთახები სრულიად მომზადებული იყო ჩვენი მასალის მისაღებად და ევროპული რემონტი ჩატარებული, იატაკი ყველაფერი იყო ძალიან მაღალ დონეზე. დინარე ძალიან ახლოს ჩადის. ამიტომ ნესტიანობა იქ ყოველთვის იქნება. როდესაც ჩვენ მივხვდით, რომ წიგნების იქ დატოვება დიდხანს ერთი წლითაც კი არ შეიძლებოდა, მაშინვე ვაცნობეთ საქართველოს ეროვნული მუზეუმის დირექციას. მათ შეიძინეს ძალიან ძვირად ღირებული, ესე იგი, აპარატები, რომელიც ტენიანობას აწესრიგებს. ძვირად ღირებულ აპარატებს, რომლებიც ტენიანობასა და ტემპერატურას არეგულირებს, მუზეუმის თანამშრომელი ჰაიკანუშ მეითარჯიანი აკონტროლებს. კითხვაზე, არსებობს თუ არა აქ არსებული მასალის დაზიანების საფრთხე, ასე გვპასუხობს. გერჯერობით არა. არა, აღარა, რაც ამწოვები დავდგით, ჩვენ ამწოვები უკვე კარგახანია, ჩვენ მოტანილია და ეროვნულ მუზეუმიდან და დადგმული გვაქვს, ტენიანობა ნორმალურ დონეზე დგას და ამის საშუალება არ არის. 2012 წელს ახალციხის ციხის აშენების შემდეგ მუზეუმის ფონდების ციხის ტერიტორიაზე სრულად განთავსების საჭიროება ნაციონალების მთავრობაში ვერ დაინახეს. აქ მთავარი გათვლა კომერციულ მიზნებზე გააკეთეს. არც გონდა სიმართლე გითხრათ, იმის თაობაზე მოლაპარაკება კულტურის სამინისტროსთან, თუ სად განთავსდებოდა შემდეგ უკვე ეს ექსპონატები. იმის ადგილი იქ ახალციხის ციხის ტერიტორიაზე ნამდვილად აღარ არის. გარდა იმისა, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, ისტორიული ადგილი, პირველ რიგში კოლოსალური თანხა დაიხარჯა ახალციხის ციხის რეაბილიტაციისთვის. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ობიექტი. მე ასეთი დამოკიდებულება მაქვს დღესაც ამ ობიექტის მიმართ. პირველ რიგში ეს უნდა იყოს ობიექტი, რომელმაც რაც შეიძლება მეტი თანხა შემოიტანოს ადგილობრივ თვითმმართველობაშიც და ყველა მოსახლისთვის ეკონომიურად იყოს მომგებია. ყველა ექსპონატის ერთდროულად გამოფენა რომ აუცილებლობას არ წარმოადგენდა, ამაზე სამცხე-ჯავახეთის ისტორიის რეგიონული მუზეუმის ადმინისტრაციული მენეჯერი ციური ლაფაჩიც საუბრობს. მისი განცხადებით საგამოფენო დარბაზები გეგმის მიხედვით მოეწყო. დღეს უკვე ცდილობენ, რომ ის პერიოდები, რომლებიც უფრო შთამბეჭდავად არის წარმოდგენილი ქვეყნის სინამდვილეში და ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში სამცხეს ჯავახეთის ტერიტორიაზე, ერთ-ერთი მაინც უნდა სრულფასოვნად გამოფენილიყო დროებით. ამიტომ ეს გამოფენა, რომელიც არის, ეს რამდენიმე წელს გაგრძელდება და შემდეგ შეიცვლება ახალი ექსპოზიციით. ახალციხის ციხის დირექტორის დროებით მოვალეობის შემსრულებლის ილია სიდამონიძის განცხადებით, ციხის ტერიტორიაზე პუმას ყოფილი მაღაზიის შენობა ფონდების ნაწილის განსათავსებლად ჯერ კიდევ 2013 წელს გამოიყო. ამის დასტურად მას შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ეროვნული მუზეუმის გენერალური დირექტორისადმი მიწერილი წერილი მოჰყავს, სადაც სამინისტრო მუზეუმს ამ შენობის სიგნალიზაციის აღჭურვას თხოვს. გამოყოფილია ოთახები. და ეს უკვე თავიანთი გადასაწყვეტია რა, ამოიტანონ იქ. იქ სიგნალიზაცია უნდა თუ რა უნდა, ეგ უნდა მოაგვარონ თვითონ. ამდენი ხანი თუ ვერ მოახერხეს
ირადაც იურის უნდა დაელაბარაკოთ. 2014 წელს წლამდე ჩვენ არ ქონდა მისი საშუალება, რომ გვეფიქრა მის ამოტანაზე. როცა ამოიტან იქიდან მასალას, ის უნდა ყველანაირად ქონდეს მისთვის ფართობი მომზადებული. უნდა ქონდეს უკვე მზად თარუები, რომელიც ძალიან ძვირადღირებულია. ლაფაშის განცხადებით, ეროვნულმა მუზეუმმა უკვე მიიღო გადაწყვეტილება, რომ თარუები დაუკვეთოს და უზრუნფრუქტის წესით გადაცემულ შენობაში ფონდების ნაწილი დროებით განათავსოს. სამომავლოდ კი მისი თქმით, ყველა დაცული ფონდის მოსათავსებლად რაბათში ახალი შენობა აშენდება. გასულ წელს რეგიონების განვითარების სტრატეგიული გეგმა შემუშავდა, გვიწვიეს ჩვენც და გაკეთდა პროექტები. პროექტები გადაეცა დასაფინანსებლად და აი დასაფინანსებლად გადაცემული პროექტები უკვე აირჩა და ჩვენ მოხვდით დაფინანსებაში. შეიძლება რომ ეს აშენდეს ისევ ციხის ტერიტორიაზე თუ სადმე ქალაქში გამოიწვია? როგორც მერიასთან შეთანხმებით გადაწყდა, ისევ ციხის ტერიტორიაზე ზედა შემოსასვლელიდან მარჯვენა მხარეს. მიუხედავად ლაფაშის განცხადებისა, სამცხე-ჯავახეთის გუბერნიაში აცხადებენ, რომ პროექტი ფონდების საცავის შესახებ განიხილეს, თუმცა დასაფინანსებლად შერჩეული პრიორიტეტების ნუსხაში ვერ მოხვდა. რაიმე შეთანხმებას რაბათში ახალი შენობის აშენებასთან დაკავშირებით კატეგორიულად უარყოფენ ახალციხის მერიაშიც. ვიცით რომ პრობლემაა და ჩვენი სურვილიც არის რომ ამგვარი რამ გაკეთდეს, მაგრამ ეს ასე ვთქვათ არანაირი პირობა ჩვენ არ მივიწია არავისთვის რომ ეს ამას ავაშენებდით. არც პირობა არსებობს და არც პროექტი და არც თანხა ფონდების საცავის ასაშენებლად. ამიტომ უცნობია, რამდენხანს დარჩება ფონდების ნაწილი პუმას ყოფილი მაღაზიის შენობაში, ნაწილი კი უნივერსიტეტის სარდაფში.